2.47-ის მეოთხე. პირველი რა გავაკეთოთ აქ? პირველი ფრჩხილი გავხსნათ, მეორე ფრჩხილი შევკრიბოთ და მერე გამოვამრავლოთ. ოთხკუთხედ ფრჩხილში მივიღებთ ჯერ m კვადრატს პლუს 2m კვადრატში. უნდა დავწეროთ პირველი რიცხვის კვადრატი, ანუ m კვადრატი უნდა ვიყვანოთ ჩვენ კვადრატში. ამას უნდა დავუმატოთ გაორკეცებული ნამრავლი ამ ორი რიცხვისა ორჯერ m კვადრატი გამრავლებული 2m-ზე. პლუს 2m-ის კვადრატი, მეორე რიცხვის კვადრატი, ანუ. ახლა გავხსნათ მეორე ფრჩხილი. აქ უკვე სხვაობის კვადრატი გვაქვს. აქაც პირველი რიცხვის კვადრატს, ანუ 2m-ის კვადრატს, აქ უკვე უნდა გამოვაკლოთ გაორკეცებული ნამრავლი ამ ორი რიცხვისა, ანუ ორჯერ 2m კვადრატი გამრავლებული m-ზე და დავუმატოთ მეორე რიცხვის კვადრატი, ანუ m კვადრატი. დავხურეთ ეს ოთხკუთხედი ფრჩხილი და გავამრავლეთ 45m კვადრატზე. უდრის. დავიწყოთ, მოდი ოთხკუთხედის მაგივრად მრგვალ ფრჩხილს დავწერ ჩვეულებრივ. M კვადრატი რო კვადრატში ავიყვანოთ, m ხარისხად 4 იქნება, პლუს ორჯერ 2 იქნება 4, m კვადრატი რო m-ზე გავამრავლოთ, ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. აქ ერთიანი ეგულისხმება, 2m-ს პლუს 1 რომ მივიღებთ, დავუმატოთ, m კუბს მივიღებთ. პლუს 2-ის კვადრატი 4-ია, 4m კვადრატი. პლუს ისევ 2m კვადრატი, ანუ 4m კვადრატი. მინუს ორჯერ ორი, ოთხი, m კვადრატ ჯერ m, m კუბი. და პლუს m კვადრატში, ანუ m კვადრატი. პლუსი. დავხურეთ ფრჩხილი და გავამრავლოთ 45m კვადრატზე. უდრის მსგავსი წევრები შევკრიბოთ. რაღაც გამომრჩა თქვენი აზრით, ჩემი აზრითაც. აი აქ უნდა დაგვეწერა 2m-ის კვადრატის კვადრატი. და ამას რო კვადრატში ავიყვანდით, მივიღებდით 4m ხარისხად 4-ს. სხვა ყველაფერი სწორად გვაქვს. მე მგონი, ვნახოთ. M ხარისხად 4-ს პლუს 4m ხარისხად 4 რო დავუმატოთ, მივიღებთ 5m ხარისხად 4-ს. მერე დავუმატოთ 4m კუბს მინუს 4m კუბი გავათლებს, ამიტომ არაფერი აღარ გვექნება და 4m კვადრატს რომ m კვადრატი დავუმატოთ, მივიღებთ 5m კვადრატს. ეს უნდა გავამრავლოთ 45m კვადრატზე. უკვე შეგვიძლია ეს ფრჩხილიც გავხსნათ. 5 ჯერ 45 იქნება. რამდენი იქნება 5 ჯერ 45? 225? 5 ჯერ 5 25, ორი ვწეროთ, ორი, ხუთი ვწეროთ, ორი ვიმახსოვროთ, 5 ჯერ 4 20 და ერთი დამახსოვრებული 225. კი ბატონო, 225 m მეოთხე უნდა გავამრავლოთ m კვადრატზე, ანუ ხარისხები უნდა შევკრიბოთ 4 პლუს 2. 5 ჯერ 45 ისევ 225. და m კვადრატი რო m კვადრატზე გავამრავლოთ, აქაც ხარისხები უნდა შევკრიბოთ. მივიღეთ 225 m ხარისხად 6 პლუს 225 m ხარისხად 4. 225. დიახ. მე მგონი დამთავრდა.